Sagam shvido bisa pirda pirter shia kronika rwasadze khabe kota zestan belevan jaro khshultan ertat. Sagam shvido bisa. Kartuli uzebis archevno siada pirveli otseuli pirda piri chartva randomime tsuchi. Ახლი ძველი მეთოდები მელი აგვარამიას გუნდი მართველი პარტიის საარჩევნო პლაკატებს ანადგურებს მესამე სექტორის ტუბს. ასაწყობი აუზი ღიაცის ქვეშ შემოდგომით რას დაჰპირდა და რა ჩაუტანა ხაზარაძემ ძალიან ჯიხელებს. Дискуссия საქართველოს შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის საგარეო საქმეთა კომიტეტში რა ნიშნით შეირჩა მთავარი მომხსენებელი და რა სეტყვის პარტნიორებს ოპოზიციის ღია მხარდამჭერი ეკა გიგაური. 2030 წლისთვის ელექტროენერგიის გადამუშავებამ მოხმარებას უნდა გადააჭარბოს ენერგეტიკოსის დღე და მთავრობის გეგმა. და გამოშვებას ვიწყებთ ქართული ოცნების საარჩევნო სიის პრეზენტაციით. მართველი პარტია პირველ ოცეულს წარადგენს ღონისძიებას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოვახდინოთ ქვეყნის ტერიტორიული განფლიანება. ავიხსენოთ ჩვენი მრავალწლიანი ოცნება. საქართველო კლავ ვიხილოთ ერთიანი და ძლიერი. ჩვენი ქვეყანა დაუზიანებლად, გაუნადგურებლად, ღირსეულად მივიყვანოთ მშვიდობისა და კეთილდღეობის ნავსაყუდელში. ბატონი ბიძინა ივანიშვილის დამსახურება. საქართველოსი გზელვადიანი მშვიდობის დამყარება. ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს რადიკალების მონაწილეობა ქართულ პოლიტიკაში. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. პრემიერ-მინისტრი, ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი ირაკლი კობახიძე. მიესალმები ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც ტელევიზიით ადონებენ თვალყურს ჩვენს დღევანდელ ღონისძიებას. როგორც მოგეხსენებათ, დღეს ჩვენ წარვადგენთ ჩვენი გუნდის ქართული ოცნების საარჩევნო სიის პირველ ოცეულს. ვიდრე სიის წარდგენას შევუდგებით, გვინდა შეგახსენოთ განვლილი 4 წელიწადი, საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტის საქმიანობის პერიოდი, რომელიც იყო აღსავსე ურთულესი გამოწვევებით ჩვენი ქვეყნისთვის. ყველას გახსოვთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდგომი პერიოდი. არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ პარალელური ხმის დათვლის გაღალბება, ოპოზიციის მხრიდან არჩევნების შედეგების არაღიარება და პარლამენტის რამდენიმე თვიანი საბოტაჟი, ასევე ყველას გახსოვთ საბოტაჟის გარე მხარდაჭერა და 19 აპრილის გარედან თავსმოხვეული ანტიკონსტიტუციური პოლიტიკური შეთანხმება, რომელიც სამ მიზანს ისახავდა:
რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას, სასამართლოზე კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის გავლენის დაბრუნებას და ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე რადიკალური ოპოზიციის კონტროლის დამყარებას. ყველას გახსოვთ 19 აპრილის შეთანხმების ანულირებაც, რამაც ქვეყნის განვითარება კონსტიტუციურ ჩარჩოებში დააბრუნა და სახელმწიფოს ღირსება შეუნარჩუნა. ყველას გახსოვთ ჩუალეთში ყოფილი პრემიერ-მინისტრის ღალატი, რასაც რადიკალური ოპოზიციის მფარველების გათვლით ქართული ოცნების გუნდი უნდა ჩამოეშალა და ქვეყანა რიგარეშე არჩევნებამდე უნდა მიეყვანა. საბედნიეროდ საქართველოს არაკეთილ მოსურნეთა ყველა გეგმა ჩავარდა, ქართული ოცნების გუნდი გაიწმინდა, ქართველი ხალხის მხარდაჭერით 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებში კიდევ ერთხელ დამაჯერებლად გავიმარჯვეთ და ამით საქართველოს არეულობა და დაგეგმილი ომი ავარიდეთ თავიდან. ყველას კარგად გახსოვთ 2022 წლის მოვლენებიც. უმძიმესი ზეწოლა, რომელიც ქვეყანამ და ხელისუფლებამ უკრაინაში ომის დაწყების დღიდან გამოიარა. ყველას გახსოვთ ღია მოწოდებები მეორე ფრონტისკენ. გახსოვთ მოთხოვნები სანქციებთან მიერთებისა და უკრაინაში ებრძოლი მოხალისეების გაგზავნის შესახებ, რომელთა გარშემოც ქუჩაში ოპოზიციისა და არასამთავრობო ორგანიზაციების აქციები იმართებოდა. ყველას გახსოვთ უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილება ამ ორი მოთხოვნის არშესრულების გამო საქართველოდან ელჩის გაწვევის შესახებ, რამაც საზოგადოებაში მაშინ სერიოზული მღელვარება გამოიწვია. მოგვიანებით ყველას გახსოვთ სრულიად უსამართლო და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის არ მინიჭების შესახებ, რის საფუძველზეც რადიკალურმა ოპოზიციამ და მასთან დაკავშირებულმა ორგანიზაციებმა რევოლუციის მოწყობა სცადეს. ყველას გახსოვთ ურთულესი წელიწადნახევარი 2023 წლის დეკემბრამდე, რომლის განმავლობაშიც კანდიდატის სტატუსის თემა საქართველოში ეგრეთ წოდებული პოლარიზაციის ხელოვნურად გაღვევების უმთავრეს ინსტრუმენტად იყო ცეული. თუმცა ისიც ყველას გახსოვთ, რომ ქართული ოცნება ქართულ ხალხთან ერთად ამ ბრძოლიდანაც გამარჯვებული გამოვიდა და 2023 წლის დეკემბერში კანდიდატის სტატუსი მიიღო. ასევე ყველას გახსოვთ გამჭვირვალობის შესახებ კანონის გარშემო განვითარებული მოვლენები. საუკუნის აფიორა, უამრავი სიცრუე და ყალბი ბრალდება, ლიბერალური, ფაშისტური და ბოლშევიკური კამპანია და თავდასხმები პარლამენტარებზე, რასაც მათ ღირსებით უპასუხეს. რევოლუციის ორი მცდელობის ფონზე ჩვენ მივიღეთ კანონი, რომელიც გარედან მართული რევოლუციური მოვლენების გამჭვირვალობას ისახავდა ერთადერთ მიზნად. და ეს კანონი სრულიად თავხედურად რუსულ კანონად მონათლეს. არაფერია იმაზე ქართული, ვიდრე ზრუნვა საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის დაცვაზე. 3000 წლის მანძილზე ჩვენმა წინაპრებმა საქართველოს თვითყოფადობა თავგანწირული ბრძოლითა და შრომით, სისხლითა და ოფლით შემოგვინახეს. და მის შესანარჩუნებლად ჩვენი ბრძოლა და შრომა დღეს იქნება უკომპრომისო, როგორც არასდროს. ახლა, როდესაც გარს არის მომდგარი 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები, მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩვენი საპარლამენტო უმრავლესობის თითოეულ წევრს. ჩვენი საპარლამენტო გუნდის თითოეულ დეპუტატს გასული 4 წლის განმავლობაში გამოვლენილი თავდადებისთვის, პრინციპულობისთვის და პატრიოტიზმისთვის. რომ არა თქვენი პატრიოტიზმი, პრინციპულობა და თავდადება დღეს საქართველო იქნებოდა ჩვენს მეგობარ ქვეყანაზე, უკრაინაზე, ძიმე მდგომარეობაში. საქართველო არ იქნებოდა ისეთი სუვერენული, როგორც არის დღეს და საქართველოს არ იქნებოდა განვითარების ისეთი ფართო პერსპექტივა, როგორიც ჩვენს ქვეყანას აქვს დღეს. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენგანს, თითოეულ პარლამენტის წევრს ამისათვის. გასული 4 წლის მიღწევები არის იმის საუკეთესო მაგალითი, თუ როგორ გვესახება ჩვენი ქვეყნის განვითარება მომდევნო წლების განმავლობაში. გასული 4 წლის მანძილზე ჩვენ შევინარჩუნეთ მშვიდობა, 40 მილიარდი ლარით გავზარდეთ საქართველოს ეკონომიკა, 10 მილიარდი ლარით გავზარდეთ ქვეყნის ბიუჯეტი, 350,000 ადამიანს დავეხმარეთ სიღარიბის დაძლევაში, შევქმნით 156,000 სამუშაო ადგილი და საქართველოსთვის მივიღეთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. ზუსტად ანალოგიურად 2030 წლამდე ჩვენ მყარად უნდა დავიცვათ მშვიდობა, ათობით მილიარდი ლარით გავზარდოთ ეკონომიკა და შესაბამისად გავზარდოთ ქვეყნის ბიუჯეტი, საბოლოოდ უნდა დავძლიოთ უმუშევრობა და სიღარიბე და საქართველო უნდა გავაწევრიანოთ ევროკავშირში. თქვენთან ერთად, ქართველი ხალხის მხარდაჭერით, ჩვენ ამ მიზანს აუცილებლად მივახცევთ. ახლა კი თქვენი ნებართვით შევდგებით ქართული ოცნების საარჩევნოს ის პირველი ოცეულის წარდგენას. ამ შემთხვევაშიც მოვლენათა შეხსენებით დავიწყებ. ყველას გახსოვთ 2011 წელი. სრული უიმედობა, ავტორიტარიზმი, არჩევნების გაყალბება, ადამიანების კლონობა და წამება, ბიზნესის ტოტალური რეკეტი, მიტაცებული მედია,
ომი და დაკარგული ტერიტორიები. სისხლიანი რეჟიმი, რომელიც ძლიერი გარემო მფარველობით სარგებლობდა და რომლის შეცვლის იმედის საზოგადოებას უკვე სრულად ჰქონდა დაკარგული. Სწორედ ამ დროს საზოგადოების წინაშე წარსკა ადამიანი, რომელიც მანამდე ჩუმი ქველმოქმედებით იყო ცნობილი. 525 ეკლესიისა და მონასტრის აღდგენა, რესტავრაცია, 400 მეტი სკოლის რეაბილიტაცია და აღჭურვა, ქართული ჯარის და პოლიციის მასშტაბური აღჭურვა და ინფრასტრუქტურის განვითარება, 300 კილომეტრზე მეტი დაგებული გზა და ხიდების რეაბილიტაცია, მასშტაბური პროექტები სოფლის მეურნეობის მოდერნიზაციის მხარდასაჭერად, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის სრული რეაბილიტაცია, რესპუბლიკური საავადმყოფოს რეაბილიტაცია და აღჭურვა, საჩხერის საავადმყოფოს შენებლობა, რომლის მომსახურებითაც ყოველწლიურად 45,000 მოქალაქე სარგებლობს, თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო აკადემიური თეატრის, ჯანს ოკახიძის სახელობის მუსიკალური ცენტრის, თბილისის ფილარმონიის სრული რეაბილიტაცია და აღჭურვა. უნიკალური საკონცერტო სივრცის ფლექსი არენას შენებლობა, საქართველოს ეროვნული მუზეუმისა და სხვა მუზეუმების, საქართველოს პარლამენტის ბიბლიოთეკის მესამე კორპუსის, მრავალი თეატრის, კულტურის ცენტრის, გასართობი პარკის, კინოთეატრისა და ბიბლიოთეკის სრული რეაბილიტაცია და აღჭურვა. უამრავი სახელოვნებო პროექტის, ფესტივალის, კონცერტის, გამოცემის, სამეცნიერო კვლევისა და ექსპედიციის და ფინანსება. 14 სპორტული ფედერაციისა და 6 კლუბის ეკიპირება და ფინანსური მხარდაჭერა. რაგბის განვითარებისთვის გაღებული 100 მილიონიანი ინვესტიცია და 10 სარაგბო კომპლექსის მშენებლობა. საფეხბურთო სტადიონებისა და ბაზების რეკონსტრუქცია. დიდველი სამთო-სათხილამურო კომპლექსის შექმნა. ხელოვნებისა და სპორტის ასობით მოღვაწის სისტემატური მხარდაჭერა. თბილისისა და ბათუმის ბოტანიკური ბაღების რეაბილიტაცია. მრავალი მუნიციპალური ინფრასტრუქტურული პროექტის დაფინანსება. ეს იმ საქმეთა მხოლოდ არასრული ჩამონათვალია, რომელიც ერთმა ადამიანმა საკუთარი სამშობლოსთვის მხოლოდ 2012 წლამდე აკეთა. ის მიერ დღემდე განხორციელებული საქველმოქმედო პროექტების სრული ჩამონათვალი ბევრად უფრო ძელია. თუმცა ასეთი მასშტაბის ქველმოქმედების ფონზეც კი თამამად შეიძლება ითქვას, რომ ამ ადამიანის მთავარი ქველმოქმედება მაინც მისი პოლიტიკური ქველმოქმედებაა. რომ არა მისი შემოსვლა ქართულ პოლიტიკაში, დღეს საქართველოში კვლავაც გაბატონებული იქნებოდა. ავტორიტარიზმი, აგენტურის რეპრესიული, სრულიად ანტიევროპული მართველობა კვლავაც ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი იქნებოდა. ხელისუფლების მიერ ადამიანების კლონობა, ადამიანების სამება, ბიზნესის რეკეტი, ერთი ხელიდან მართული მედია, არჩევნების გაღალბება, ომი და გრევა. რომ არა ამ ადამიანის გროსმეისტერული უნარი, რომლის წყალობითაც ჩვენმა ქვეყანამ მთელი ამ წლების მანძილზე ბეწვის ხიდზე იარა, რათა მშვიდობა და დამოუკიდებლობა შეენარჩუნებინა, დღეს საქართველო უმძიმეს მდგომარეობაში იქნებოდა. დღეს რომ საქართველო არის დემოკრატიული და ადამიანის უფლებების პატივისცემაზე დაფუძნებული სამართლებრივი სახელმწიფო, დღეს რომ საქართველო არის დამოუკიდებელი და სუვერენული ქვეყანა, დღეს რომ საქართველოს აქვს სწრაფი ეკონომიკური ზრდა, დღეს რომ საქართველოს აქვს მშვიდობა, პირველ რიგში ეს არის სწორედ ამ ადამიანის დამსახურება. ფიქრობ, არ გაგიჯერდება ჩვენი სიის პირველი ნომრის გამოცნობა. მე და სენაზე ხო დიდი პატივისცემით ბატონ ეძინა ივანიშვილს. ქართული ოცნების გუნდს განვაგრძობთ სიის წარდგენას. ჩემს თანაგუნდელებს ბატონ ზინავენიშვილს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საარჩევნო სიის მეორე ნომრად ჩემი დასახელებისთვის. დიდი მადლობა. საარჩევნო სიის მესამე ნომერი არის ადამიანი, რომელმაც განსაკუთრებული წვლილი შეიტანა გასული 4 წლის მანძილზე ყველა იმ გამოწვევის დაძლევაში, რომლის წინაშეც ჩვენი ქვეყანა იდგა. სწორედ მისი ხელმძღვანელობით საქართველოს მთავრობა მიაღწია გამორჩეულ შედეგებს ქვეყნის უსაფრთხოების გამტკიცებისა და ეკონომიკური განვითარების მიმართულებით. სცენაზე ვთხოვ ქართული ოცნების თავმჯდომარეს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. დღეს ვრცლად ვისაუბრებთ იმ სირთულეებზე, რომლებიც საქართველოს პარლამენტმა გასული 4 წლის მანძილზე გამოიარა. სირთულეების მიუხედავად, 19 წლის პარლამენტი იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პარლამენტი ქართული პარლამენტარიზმის ისტორიაში. და ეს წარმატება კონკრეტულმა ადამიანებმა შექმნეს. ქართული ოცნების საარჩევნო სიის მეოთხე ნომერია,
ადამიანი, რომელიც გამოირჩევა განსაკუთრებული პრინციპულობით, სამართლიანობით, განსაკუთრებული პატრიოტიზმით, ღრმა განათლებითა და ერუდიციით. სცენაზე ვთხოვ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ შალვა ბაბუაშვილს. საქართველოს პარლამენტ წარმოადგენს ასევე საარჩევნო სიის მეხუთე ნომერი. ეს ახალ ადამიანი, რომელიც უკვე მერვე წელია ძალიან დიდი წარმატებით უძღვება ქართული ოცნების საპარლამენტო საქმიანობას. გარდა ამისა, როგორც პარტიის აღმასრულებელი დივანი, მას უმნიშვნელოვანესი სიცვლილი მიუძღვის ჩვენი პარტიის აძლიერებაში. პატრიოტიზმი, პრინციპულობა, განათლება, გამოცდილება არის ის თვისებები, რომელიც ამ ადამიანს გამოარჩევს. სცენაზე ვთხოვ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერს და პარტიის აღმასრულებელ დივანს, ბატონ მამუკა მდინარაძეს. საარჩევნო სიის მეექვსე ნომერი არის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი ქართველი პოლიტიკოსი, ყველაზე სტაჟიანი მინისტრი, რომელიც წლების მანძილზე ძალიან დიდი წარმატებით ემსახურა სახელმწიფო მმართველობის ორ ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებულ მიმართულებას. საქართველოს პარლამენტში მისი შესვლა განსაკუთრებულად ეწყინება ჩვენს რადიკალ ოპონენტებს, რადგან პოლიტიკურ პოლემიკაში მასთან ყველა ოპონენტი სრულიად უძლური და უსუსურია. ეს არის ადამიანი, რომელიც 2011 წლიდან არის ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრი და რომელსაც მას შემდეგ უმნიშვნელოვანესი როლი შეაქვს ჩვენი ქვეყნის წარმატებაში. სცენაზე ვთხოვ თეა ძოლოგიანს. ქართული ოცნების საარჩევნო სიის მე-7 ნომერი არის ადამიანი, რომლის წარსადგენად მხოლოდ მისი პროფესიული მიღწევების ჩამოთვლაც საუსებით საკმარისია. თუმცა პროფესიულ მიღწევებთან ერთად მინდა აღნიშნო, რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც განსაკუთრებულად უყვარს თავისი ქვეყანა და ამ სიყვარულითა და შრომით, დაუღალავი შრომით, უდიდესი სიამაყისა და სიხარულის განცდა აქვს არაერთხელ მონიჭებული თითოეული ჩვენგანისთვის. სცენაზე ვთხოვ სამგზის ოლიმპიურ ჩემპიონს, 7-გზის მსოფლიო ჩემპიონს და 7-გზის ევროპის ჩემპიონს აშოტ ალახაძეს. ჩვენთვის განსაკუთრებული პატივია ნამდვილი ლეგენდის ჩვენთან ერთად ყოფნა. მადლობა ლაშა სამესაძეს. ჩვენი საარჩევნო სიის მერვე ნომერი არის ძალიან წარმატებული ახალგაზრდა კაცი, რომელმაც ახალგაზრული ასაკის მიუხედავად მიაღწია ძალიან დიდ წარმატებას საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროში. მას დამთავრებული აქვს იტალიაში ბოგონის უნივერსიტეტის ბაკალავრიატი, ეკონომიკის ევროპული სკოლის მაგისტრატურა. მან შექმნა საინფორმაციო ტექნოლოგიების კომპანია, რომელშიც დასაქმებულია რამდენიმე ასეული ადამიანი და რომელმაც გადაამზადა რამდენიმე ათასი ახალგაზრდა, რომლებიც დღეს წარმატებით ახორციელებენ პროფესიულ საქმიანობას და თანამშრომლობენ წარმატებით როგორც ქართულ, ისე უცხოურ კომპანიებთან. სცენაზე ვთხოვ ჩვენი საპარლამენტო გუნდის ახალ წევრს, ვახტანგ თურდავას. როგორც მოგახსენებათ, ევროინტეგრაცია ჩვენი ქვეყნის და ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის მთავარი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტია. საარჩევნო სიის მეცხრე ნომერია ჩვენი პოლიტიკური გუნდის გამორჩეული წევრი, რომელსაც საქართველოს მიერ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღებაში განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის. სცენაზე ვთხოვ საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეს, პოლიტიკური საბჭოს წევრს მაკა ბოჭორიშვილს. ჩვენი საარჩევნო სიის მე-10 ნომერია ადამიანი, რომელსაც ასევე არჭირდება განსაკუთრებული წარდგენა. მას გამოვლილი აქვს რთული დღეები ცხოვრებაში, მათ შორის ბავშვობაში, სამთვიანი ტყვეობა ცხენვალის რეგიონში. თუმცა ეს ერთულები მისთვის აღმოჩნდა მხოლოდ მოტივაცია იმისათვის, რომ საკუთარი შრომით უდიდესი წარმატებისთვის მიაღწია. სცენაზე ვთხოვ ოლიმპიურ ჩემპიონს, მსოფლიოს და ევროპის მრავალგზის ჩემპიონს, ოლიმპიადის ყველა სიმძის მედლის მფლობელს, გიანო პეტრიაშვილს. მადლობა გენოს ჩვენთან ერთად გომისთვის. ჩვენი საპარლამენტო გუნდის 10-მდე წევრმა ორი წლის წინ მიიღო გადაწყვეტილება შეექმნა
დამოუკიდებელი მოძრაობა იმისათვის, რომ საზოგადოებისთვის გაიზიარებინათ მეტი ინფორმაცია ქვეყნის წინაშე არსებული პრობლემებისა და გამოწვევების შესახებ. თუმცა აღნიშნოს, რომ მეტი სიმახე საზოგადოებას მათაც საკმაოდ მოზომილად გაუზიარეს, რაც საქართველოს ეროვნული ინტერესების დაცვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. საარჩევნო სიის მე-11 ნომრად წარმოგიდგენთ ადამიანს, რომელიც მთელი მისი საქმიანობის მანძილზე ემსახურებოდა საკუთარ ქვეყანას და სიმართლეს, იქნება ეს სახალხო დამცველის პოზიციიდან, მინისტრის თანამდებობაზე თუ პარლამენტში საქმიანობის პერიოდში. სენაზე ვთქო ბატონ სოზარ ზუბარს. საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დარგია ტურიზმი, რომელიც ბოლო წლებში განსაკუთრებულად სწრაფი ტემპით ვითარდება. ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს წევრია ადამიანი, რომელიც უკვე წლებია ამ დარგის განვითარებას ძალიან დიდი წარმატებით ხელმძღვანელობს. სენაზე ვთქვა საარჩევნო სიის მე-12 ნომერს, ჩვენი პარტიის პოლიტიკური საბჭოს წევრს მარიამ ფრიუშილს. საქართველოს პარლამენტის გასული 4-წლიანი პერიოდი, საქმიანობის გასული 4-წლიანი პერიოდი გამორჩეულად ნაყოფიერი იყო კანონშემოქმედების თვალსაზრისით. ყველას კარგად მოგახსენებათ, რომ იურიდიულ საკითხთა კომიტეტი ასრულებს ყველაზე დიდი მოცულობისა და მნიშვნელობის სამუშაოს საქართველოს პარლამენტში და ამ საქმის გაძღოლას განსაკუთრებული განათლება და კომპეტენცია ესაჭიროება. ამ თვისებებით ჭარბად არის დაჯილდოებული ჩვენი საარჩევნო სიის მე-13 ნომერი პარტიის პოლიტიკური საბჭოს წევრი ბატონი ანდრი ოხანაშვილი. ხოთ ანდრი. საქართველოს პარლამენტში არის კიდევ ერთი კომიტეტი, რომლის საქმიანობასაც პარლამენტის წინაშე დასახული ამოცანების შესრულებაში განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ეს არის პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტი, რომლის საქმიანობასაც გამორჩეული კვალიფიკაციისა და გამოცდილების მქონე ადამიანი უძღვება. სენაზე ვთქვა პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს, პარტიის პოლიტიკური საბჭოს წევრს, ბატონ ნიკოლოზ სამფარაძეს. წარმოგიდგენ ჩვენი საპარლამენტო გუნდის კიდევ ერთ ახალ წევრს, რომელიც ქართული ოცნების დაფუძნების ხიდან გვერდში უდგას ჩვენს პოლიტიკურ გუნდს. სენაზე ვთქვა ხელოვან ქალთა საერთაშორისო ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტს, ხალბატონ ეკა ჯიჯინაძეს. საარჩევნო სიის მე-16 ნომერი არის კიდევ ერთი წარმატებული ბიზნესმენი, რომელიც უკვე წლებია სამშენებლო ინდუსტრიაში წამყვან პოზიციებს იკავებს. მას განათლება მიღებული აქვს კოლუმბიის უნივერსიტეტში და ლონდონში კასის ბიზნესის სკოლაში. სხვადასხვა წლებში ის მუშაობდა საინვესტიციო საბანკო სექტორში ნიუ-იორკსა და ლონდონში. ის არის კომპანია BK Construction-ის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი. სენაზე ვთქვა ჩვენი საპარლამენტო გუნდის ახალ წევრს შოთა ბერეკაშვილს. საარჩევნო სიაში მე-17 პოზიციაზე წარმოგიდგენ საპარლამენტო გუნდის კიდევ ერთ ახალ სახეს, რომელიც უკვე 18 წელია ჩვენს პოლიტიკურ გუნდს აქტიურად უდგას გვერდში. ის არის მაასტრიხტის უნივერსიტეტის ევროპათმცოდნეობის მაგისტრი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ევროპათმცოდნეობის დოქტორი, მრავალი სამეცნიერო ნაშრომის ავტორი. უკანასკნელ წლებში ის ხელმძღვანელობდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის კაბინეტს. სენაზე ვთქვა ჩვენი საპარლამენტო გუნდის ახალ წევრს ლევან ნახაშვილს. საარჩევნო სიის მე-18 ნომერია საპარლამენტო გუნდის წევრი, რომელსაც თავის დროზე ქართული საზოგადოება ძირითადად მისი სპორტული მიღწევებით ცნობდა. ის იყო საქართველოს საფეხბურთო ნაკრების სტაჟიანი წევრი და არის სამი სხვადასხვა ქვეყნის ჩემპიონი. თუმცა დღეს მას ყველა უკვე სტაჟიან პოლიტიკოსად იცნობს. ეს არის პატრიოტი და პრინციპული ადამიანი, რომელიც ყოველთვის პარად და ბოლომდე ედგა ქვეყნის ინტერესების და სიმართლის სადარაჯოს. სენაზე ვთქვა ჩვენი მეგობარი მოძრაობის ხალხის ძალის კიდევ ერთ ლიდერს, ბატონ მიხეილ პაველაშვილს.
წარმოგიდგენთ ჩვენი საპარლამენტო გუნდის კიდევ ერთ ახალ სახეს. ის არის მაღალკვალიფიციური იურისტი, მრავალწლიანი საადვოკატო გამოცდილებით. ამასთან ერთად ის არის გამორჩეული ხელოვანი და ერთგულად ემსახურება ქართულ ფოლკლორს და მრავალხმიანობას. სხვადასხვა წლებში ის იყო საქართველოს ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლის რუსთავი და მარტვის აღმასრულებელი დირექტორი, ის გახლავთ ანსამბლ ბასიანის სოლისტი, სამების საკათედრო ტაძრის საპატრიარქო გუნდის წევრი, ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორული სახელმწიფო ცენტრის დირექტორის მოადგილე და საზოგადოება ქართულის ხელმძღვანელი. სცენაზე ვთხოვ ბატონ გიორგი გაბონიას. ჩვენი სიის მეოცე ნომერი. წარმოგიდგენთ ჩვენი საპარლამენტო გუნდის ყველაზე ახალგაზრდა წევრს. ეს არის ფსიქოლოგი და საზოგადოებრივი ურთიერთობების სპეციალისტი. ახალგაზრული ასაკის მიუხედავად მას აქვს პროფესიული საქმიანობის მრავალფეროვანი სტაჟი. 2019 წლიდან პროფესიული გამოცდილება შეიძინა ფინანსთა სამინისტროს აკადემიაში, გენერალურ პროკურატურაში, შინაგან საქმეთა სამინისტროსა და საქართველოს ეროვნულ ბანკში. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ის წარმოადგენს საქართველოს ეროვნული გმირის შვილი შარდავას ოჯახს. არის სიმკაცის შვილიშვილი, რომლის სახელიც განსაკუთრებული სიმძაფრით გვახსენებს ჩვენს ქართულ ოცნებას. დაუბრუნდეთ აფხაზეთში და მშვიდობითა და სიყვარულით გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა. სცენაზე ვთხოვ ჩვენი საარჩევნო სიის მეოცე წევრს, ლიკა შარდავას. ბატონებო და ბატონებო, როგორც ხედავთ, ჩვენი საარჩევნო სიის პირველი ოცეული შედგება პოლიტიკური გუნდის სტაჟიანი და ახალი წევრებისგან, ახალი სახეებისგან, ყველა ასაკის წარმომადგენლებისგან, სხვადასხვა სფეროში მოღვაწე წარმატებული ადამიანებისგან. დასასრულს კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენოთ, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები არ არის უბრალო არჩევნები. ეს არის გადამწყვეტი რეფერენდუმი, სადაც საზოგადოება საბოლოოდ უნდა გადაწყვიტოს, ირჩევს ომს თუ მშვიდობას, ირჩევს საზოგადოების მორალურ გადაგვარებას თუ ტრადიციულ ფასეულობებს, ირჩევს მნელ წარსულს თუ საქართველოს ნათელ ევროპულ მომავალს. დარწმუნებული ვართ, ქართული ხალხის ხარდაჭერით გამარჯვებს ჩვენი პოლიტიკური გუნდი, რაც საქართველოში მშვიდობის, ღირსების, კეთილდღეობისა და საქართველოს ნათელი ევროპული მომავლის გამარჯვებას ნიშნავს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 26 ჩვენი დღეა და 26 ოქტომბერს აუცილებლად საქართველო გამოიმარჯვებს. დიდი მადლობა. ქვეყნად გაზაფხული სკლავაც დამხატველო ცისრასულის საქართველო აქარი ჩემო სიამოვნე ჩემო სადარდო ჩემი საქართველო აქარი მე წახ ჩემი ღამე ულაგავატენო ჩემი საქართველო აქარი სარბიელი ლაღი მოწადამდეო ლაღი მიმოქცევა საშორი ახალგაზრდა მოსლასანა დრალო შენ ხარ შუქი ჩემი ჭაღარი ჩემო სიამაღე ჩემო სადარადეო ჩემი საქართველო აქარი მე და ჩემი ხალხი გულგავანეო ჩემი საქართველო აქარი 26 ოქტომბერს გამოვიდეთ ქუჩაზე კაცი და შევქმნათ ყარი ფუნდამენტი საქართველოს მაშასე ქართული ოცნების საარჩევნო სიის პირველი ოცეული დასახელებულია, ხოლო მთლიანად საარჩევნო სიას ქართული ოცნება რამდენიმე დღეში დაასახელებს და აღსანიშნავია, რომ პირველი ოცეულის პირველი ნომერი ბიძინა ივანიშვილია. ჩვენ ვაგრძელებთ გამოშვებას დღის
სხვა მთავარ თემებით და კითხვით, რატომ ნიშნავს სახელმწიფოს დაფინანსება კონტროლსა და მოსყიდვას უცხოური ფული კი თავისუფლებას და დამოუკიდებლობას. ამ ლოგიკით ოპოზიცია პრემიერ-მინისტრის ინიციატივის ნეგატიურად წარმოჩენას ცდილობს. მთავრობა კი კონკრეტულ თემებზე მომუშავე იმარა სამთავრობო ორგანიზაციებს ელის, რომლებიც მზად არიან საქმიანობა გამჭვირვალე ქართული ფინანსებით გააგრძელონ. ნინო არღვლიანის სიუჟეტი. საქართველოს საკუთარ ინტერესებზე თავად იზრუნებს, ნაცვლად დამადლებული დახმარების ასი აფასებს ქვეყნის პირველი კანონმდებელი არასამთავრობოებისთვის საგრანტო პროგრამის დაწყებას, რომელიც ჩავა პაპუაშვილის განცხადებით სამოქალაქო სექტორს ახალ ეტაპზე გადაიყვანს. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ის, რაც ევროპულ ქვეყნებში და შეერთებულ შტატებში მისაღებია, საქართველოში მიუღებელი ვერ იქნება. დღეს NGO-ები მოსყიდულები არიან, ამას ამბობენ ისინი თავად, რომ ეს იქნება სამთავრობო ორგანიზაცია, ანუ რა გამოდის, რომ ისინი აღიარებენ, რომ არიან უცხო მთავრობის ორგანიზაციები. აი ასეთ აბსურდში რო არიან, ხომ შეატყვეთ თქვენ თვითონ, რატომ უნდა იყოს საჭირო, რომ უცხო ხელისუფლებებმა აფინანსონ რაღაც მიმართულებები, მას შესაძლოა საქართველოს ბიუჯეტს აქვს ამის სრული შესაძლებლობა. გერმანიაში თუნდაც კვლევით ინსტიტუტებს, არასამთავრობო ან ასოციაციებს და ასე შემდეგ, საიდან ფინანსდებიან თქვენი აზრით, ამერიკიდან ფინანსდებიან თუ გერმანიის საჯარო სახსრებით ან კერძო შემოწირულობის სახით. ისა ჩვენ გვეგონა გვერდში დგომა, სინამდვილეში ეს ყოფილა ჩვენი ეს ყოფილა დამადლებული დახმარება და ქართველ ხალხს არაფერი არ აქვს არავისგან დასამადლებელი. პრემიერ-მინისტრის ინიციატივიდან დღეს მეორე დღეა და ოპოზიციაში დაბნეულობა ისევ იგრძნობა. ოპოზიცია ისევ არგუმენტების გარეშე ეჭვობს, რომ ბიუჯეტიდან დაფინანსებული ორგანიზაციები დამოუკიდებლები ვერ იქნებიან. ამ ლოგიკის გაგრძელებაა ისიც, რომ ოპოზიცია მესამე სექტორის მოსყიდვაზე საუბრობს. გასაგებია, რომ გამოყენებული იქნება პროსამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციებისათვის, მათი დაფინანსებისათვის, ასევე ამომრჩევლების მოსყიდვისთვის. პრინციპი ზონზე რო შევხედოთ, სამთავრობა ისეა 100 მილიონს რაღაცას ხარჯავს იმისთვის, რომ მოისყიდოს არასამთავრობები, ეგ ეგონება მეტი პრობლემა არ ქონია ქვეყანაში. ოპონენტების ეს განცხადებები ქართულ ოცნებას იმავე ოპოზიციის უცოდინრობაში არწმუნებს. სახელისუფლებო პარტია ამბობს, რომ ასე მუშაობს არასამთავრობოები განვითარებულ დემოკრატიებში და ამბობს იმასაც, რომ ბიუჯეტიდან თანხების გაღების შედეგი არა მხოლოდ კონკრეტული სექტორის, არამედ სხვადასხვა დარგის განვითარება იქნება. არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობის არეალი არის ძალიან ფართო. მათ შორის მოიცავს გაჭირვებაში მყოფი ადამიანების დახმარებასაც და ასე შემდეგ. შეიძლება ამ თუ იმ საჭიროებას, რომელიც ქვეყანაში დგას, უპასუხოს როგორც სახელმწიფო ორგანიზაციებმა, ისე არასამთავრობო ორგანიზაციებმა. აქ შეიძლება იყოს სწორი ბალანსი, ეს არის საერთაშორისო პრაქტიკაც გამოცდილება და ფიქრობ, რომ ძალიან სწორი პრაქტიკაა, თუ კონკურსის პირობებში გამჭვირვალედ ორგანიზაციები მოახერხებენ დაფინანსების მიღებას. არის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საკითხი, რომელიც გააძლიერებს ჩვენს ქვეყანაში ჯანსაღ პროცესებს და დემოკრატიულ განვითარებას. რაც შეეხება რადიკალების კომენტარებს, ამ განცხადებებში მათ ფაქტობრივად დაადასტურეს საკუთარი უვიცობა და უგნურობა, მათ შორის თუ როგორ მუშაობს წამყვან დემოკრატიულ სახელმწიფოებში მსგავსი სისტემები. მთავრობის მეთაურის ინიციატივით საგრანტო პროგრამა 2025 წლიდან ამოქმედდება. კორუფცია, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, გარემოს დაცვა, კიბერუსაფრთხოება. ეს არასრული ჩამონათვალია იმ თემებისა, რომელზე მომუშავე ორგანიზაციებსაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან გრანტის მიღება შეეძლებათ. და ქართული ოცნების საარჩევნო სიის პირველი ოცეულის წარდგენის შემდეგ ახლა უკვე პოლიტიკური განცხადებები კეთება. მამკა მდინარაძე აკეთებს განცხადებას. პრიორიტეტი რა იყო მთავარი, როდესაც სიაზე მუშაობდით და შესაბამისი სია წარადგინეთ? თქვენ იცით, რომ ყველა არჩევნებზე, ყველა საპარლამენტო არჩევნებზე ხდება გუნდის განახლება, ახალი ძალიან ღირსეული ადამიანების წარმოდგენა საზოგადოებისათვის ქართული ოცნების გუნდის მიერ და ასევე ძველი იმ ერთგული უღალატო თავის სამშობლოს მოყვარული ხალხის
წარდგენაც, რომლებმაც თავის ქვეყანას, თავის ქვეყნის წინაშე მისახურეს გასული წლების განმავლობაში. ასე იყო ახლას. პრინციპში მე შემიძლია გითხრათ, რომ იყო კრიტერიუმები კონკრეტული, მათ შორის ისიც, რომ პოლიცაბჭოს წევრები და ახალი სახეები იყვნენ წარმოდგენილი და ჩვენ გარკვეული კრიტერიუმებით გავაგრძელებ დაკომპლექტება სისას. ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ ასე გაცილებით მეტი ადამიანი საკონსტიტუციო უმრავლესობის სახით მივიღოთ პარლამენტში, იქიდან გამომდინარე, რომ ხარდაჭერა, დღევანდელი რეიტინგები, დღევანდელი ჩვენი საზოგადოების განწყობა მართველი პარტიის მიმართ ასეთია, ეს ამბიცია გვაქვს და ეს ამბიცია ამ ქვეყანას ჩვენ სამშობლოს გამოადგება იმაში, რომ გადაწყვეტილებები საქართველოს შესახებ მიიღებოდეს საქართველოში და არა გარეთ სადმე ვიღაც დავალების მიმცემი ადამიანების მიერ. ბატონო მამუკა, რატომ ამდენი სპორტსმენი, რატომ გააკეთეთ არჩევანი სპორტსმენებზე? ოცელში ძალიან ბევრი სპორტსმენი უნდა ხედე რა გათუ არის და აქვე კითხავთ თეატრულკიათან დაკავშირებით, ის ერთხელ უკვე იყო პარლამენტში, რატომ ხდა აუცილებელი მისი დაბრუნება საკანონმდებლო ორგანოში, თუ შემდგომ უკვე ის დატოვებს ისევ მინისტრთა კაბინეტში გადაინაცვლებს? ჩვენ როდესაც საუბრობთ შვიდობაზე, ღირსებაზე, კეთილდღეობაზე და მხოლოდ ამ გზით ევროინტეგრაციაზე, ეს გზავნილი საზოგადოების მიმართ შემთხვევითი არ არის. მათ შორის განსაკუთრებული ღირსებით ვინც გამოირჩევა, ვინც განსაკუთრებულად საამაყოს ხდის ამ ქვეყნის მოქალაქეობას, ის ადამიანები ვიხილოთ ჩვენ სიაში, მათ შორის ის სპორტსმენები, რომელთა გამარჯვების გამო ბევრჯერ მოუსმენია მსოფლიოს ქართული ჰიმნი. ამიტომ ღირსებასთან ასე და ამ ხარისხით ასოცირებული ხალხი ჩვენ ბევრი არ გვყავს, ხო ასეა, ყველაზე რბილად რომ ვთქვათ. და აქედან გამომდინარეა ეს გადაწყვეტილებები, ასეთივე ღირსებით გააგრძელებენ ისინი სამშობლო მსახურებას ახლა უკვე პოლიტიკაში და დარწმუნებული ვარ, ისინი წარმატებულები იქნებიან ამ მიმართულებითაც, იმიტომ რომ ღირსეულ ადამიანებს ხანაერად არ შეუძლიათ. ამიტომ იყო ეს ფსონი, თუ გნებათ თქვენ როგორც ბრძანებთ, ამიტომ იყო ეს გათვლაც, რაც გნებავთ დავარქვათ ღირსეულ ადამიანებზე პირველ რიგში, თავის სამშობლოს პატრიოტ ადამიანებზე ხდება ხოლმე აქცენტირება. რაც შეეხება თეატრულკიანს, მან და გუნდმა ერთად გადავწყვიტეთ, რომ ის უკვე არა დაბრუნებით, არამედ საპარლამენტო ორგანოში გადმოინაცვლეს, თქვენთვის ძლიერი ოპონენტი იქნება, როგორც მინიმუმ აქაც რბილად რომ ვთქვა. რაც მოძრაობის. ბატონო მამა, ორი კითხვა. პირველი დავიწყოთ ბიძინა ივანიშვილით, რომელიც ის პირველი ნომერია, ფათიშვილის პირველი 2012 წლის შემდგომ ის არის პირველი ნომერი. ეს ძალიან საინტერესოა, რით არის განპირობებული, აი თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენ გვაქვს ინტერესი, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი წარმოადგინოთ და საკონსტიტუციო უმრავლესობის ინტერესი გვაქვს. თუ გაქვთ მსგავსი რეიტინგი, შიდა პარტიული კლუბები რას გიჩვენებთ და ბიძინა ივანიშვილის ისევ პირველი ნომრობა ხომ არ ნიშნავს იმას, რომ რეალურად ერთი არას ამბობთ და მეორეა როგორი რეიტინგი არის თქვენს თავს? და ასევე რაც მინდა გკითხოთ, ბიძინა ივანიშვილი ფორმალური პირველი ნომერი იქნება თუ პარლამენტში შევა ჩვეულებრივად და დეპუტატი გახდება? ხო, სწორი მართალი თქვით თქვენ, რომ 2012 წლის მერე ასეთი პრეზიდენტი ჩვენს გუნდში არ ყოფილა. ეს ნიშნავს ხაზგასმას გეთანხმებით და მნიშვნელობას ამ საპარლამენტო არჩევნებზე. ხაზგასმით ნიშნულობის მინიჭებას, კიდევ უფრო სწორად რომ ვთქვათ, რომ ეს არის 2012 წლის შემდეგ არანაკლებად რაღაც კუთხით უფრო მნიშვნელოვანი არჩევნების კი აქედან გამომდინარე, ძიმადგომარეობას ხო ნიშნავს ვაზუსტებ, ბატონო მამუკა? თქვენ არაზუსტებთ, თქვენ მიშლით ხელს კომენტარის მოცემაში. პირველად არა თქვენ, მუდმივად ასეა, მუდმივად მაწყვეტინ ბოდიში. არ შემაწყვეტინა თუ შევე. დიახ, გეთანხმებით თქვენს კი, მთავარ არ შეთანხმები რომ მნიშვნელობით ეს არანაკლები მნიშვნელობის არჩევნები იქნება. ამიტომ არის ბატონი ბიძინა ივანიშვილის ის პირველი ნომერი. დღეს საკითხი დგას ასე. ქვეყნის გადარჩენა გახდა პრიორიტეტი და მშვიდობა გახდა პრიორიტეტი და ამის საწინააღმდეგო ბრძოლას ჩვენ ხედავთ განსაკუთრებით ქვეყნის გარედან. ჩვენ პირდაპირ გეტყვით, თქვენ და ნაცმოძრაობას ახლავე. ახლავე. ვიცი დეპუტატი იქნება თუ არა, ამერეთ პასუხი. ვინ არის? არ მაგას კითხვა კი მაინტერესებს. ჯერ ეს ამოწურა. ახლავე. მუდმივად გარეძალებს. ახლავე ნუ მაწყვეტინებს. თქვენ და ნაცმოძრაობა პოლიტიკური პარტიები, რომლებიც რეალურად წარმოადგენენ აგენტურას და არა პოლიტიკურ სუბიექტებს, არ არიან რეალურად ჩვენი ოპონენტები. პირიქით, ჩვენ ვუწევთ ძალიან დიდ ძალებს, პირდაპირ ვთქვათ, ოპონირებას. ჩვენ ვართ გლობალური ომის პარტიის
ოპოზიციაში, ოპონირებაში იმდენად დიდი ძალების საერთო ინტერესი გახლავთ, რომ ეს ქვეყანა მეორე და მესამე ფრონტი იყოს. ეს ქვეყანა პლაცდარმი იყოს იმისათვის, რომ კი ბატონო, რუსეთი შესუსტეს. ეს შეიძლება კარგი მიზანი იყოს, მაგრამ ამისათვის ქვეყანა არ უნდა გავანადგუროთ. თქვენ ისე არ უნდა გააკეთოთ, რომ საქმე იქამდე მიიყვანოთ. ამის საშუალება არ უნდა მოგეცეთ, რომ ქვეყანა განადგურდეს. მე თქვენ ვერ წამოვყვებით, გეუბნებით იმ ჩხუბში, რომელიც ჩხუბშიც აუცილებლად მოკვდებით. შესაბამისად, სიცოცხლეა პრიორიტეტი და აქედან გამომდინარე, შევინარჩუნოთ მშვიდობა. ეხლა გავაგზავნოთ პირველი ნომერი. 60%-იანი რეიტინგი არასდროს ქონია ქართულ ოცნებას და თქვენ ელაპარაკობთ გაჭირვებას და არაადეკვატურია ეს. მაინც შიდა კულევა არა? მარჯვნივ. მარჯვნივ არის. მარჯვნივ გასე. ხალხი დღეს მოწვეულობენ 60% ამ ქვეყნის ბატონო მამგვა. ანუ რომელიმე პარტიას მოწვეული სტუმრებით შეუდგენია თავისი რეიტინგის მთლიანი. მარჯვნივ მეთქი, სად არის ხალხიო და მარჯვნივ მეთქი გითხარით. აჰა, გასაგებია. მარცხნივაც არის ბატონო მამგვა. მარცხნივ, აი თქვენ მე რას ვიგულისხმე, იქ მარცხნივ და სადღაც გარიდან ხელდასმული ადამიანები ამ ქვეყანას ვეღარაძროს მართავენ, ამიტომ თქვენ მოლოდინებს ვეღარაძროს გამართლებს ქართული საზოგადოება. ჩემი მოლოდინია გვერდგენი ახალი სახელი, არ გიპასუხია ბატონო მამგა. არა, ბიძინა ივანიშვილზე ბატონო მამგა კითხვა. ანუ თქვენ თხოვთ მე ხლა გადანაწილებას რამდენი თვის შემდეგ თანამდებობებისას მე ხლა მოგიყვეთ წინასა? არა, უბრალოდ არასერიოზულია. კი გაინტერესებს, მაგრამ მეც მაინტერესებს. ახალ სახეზე კითხოთ ბერიკაშვილთან დაკავშირებით ბატონო მამუკა. რა არის ესე? ბატონო მამუკა, საჩვენებლად წერეთ. არა, ბერიკაშვილზე. ბერიკაშვილი. ბერიკაშვილზე მეკითხებით, ხო? წინასა არ ვეძებ. მაგრამ არ გასწრებით. მე სხვა რაღაცას გეკითხებით. ბერიკაშვილი თქვენ ბერიკაშვილზე სხვა რაღაცას გეკითხებით. სულ ახლახანს ამერიკის საელჩომ დააფინანსა მათთან ერთად ქონდა პროექტი. როგორ მოხდა რომ უცხო ძალის ინტერესების გამტარებელი თქვენ სიაში მოხდა? უცხო ძალის ინტერესების გამტარებელი თქვენი სპეკულაცია, იმიტომ რომ ის არ არის NGO-ს წარმომადგენელი, ის არის ბიზნესმენი და მშენებელი. ან არისო პრობლემა რომ ამერიკა, არისო პრობლემა რომ ამერიკასთან ერთად ხდება. არ არის პრობლემა. სხვა არასამთავრობოებისთვის პრობლემაა თუ ამერიკა აფინანსებს. პირიქით, არა, არ არის პრობლემა. პირიქით მაშინ უცხო ძალის გამტარებელი. კი, როგორ ვეძახით, კანონია ესეთი, ამერიკაში თმაც შურის. ამერიკაში აგენტებს ეძახიან. ვიხდით, ანუ ერთი წამი ბოდიში, ნახეთ. აი თქვენ ერთი წამი თქოს. ნახეთ, ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომლის სახელითაც თქვენ ესე აპელირებთ, აგენტებს ეძახიან, ასეთ ორგანიზაციებს. ფაქტი აგენტ არის თუ არა ესეთი კანონი? არის ამერიკის აგენტებთან დაკავშირებით არის ხოლმე კანონი. არის, ხო არის, ხო არის. ხო არის. ჩვენერი არ არის, უფრო მკაცრია, გეთახმებით. ამერიკის შეერთებულ შტატებში არის უფრო მკაცრი კანონმდებლობა და თქვენ იტყუებით, როდესაც ამ კანონს ყველა ჯერჯერ უსწრებდით. თუ გინდა ამოიცნო ყველაზე რადიკალი ნაცი, უნდა დააკვირდე, თუ ის ქართულ კანონს, ქართულ საქმეს, ეროვნულ პრიორიტეტებს ეძახის რუსულს, ის არის რადიკალი ნაცი. მათ შორის სამწუხაროდ თქვენც ირიცხებით ამ რიგებს და ამიტომაც ამგვარ კითხვებს. სხვა კითხვები არის? მე დაგისწრებთ. საჩვენებლად გამოიყვანეთ. ივანიშვილი თუ იქნება დეპუტატი? ბატონო მამა. მაშინ თქვენ მოისმინეთ მამგვამ დინარაძის განცხადება მას შემდეგ, რაც უკვე ცნობილი გახდა ქართული ოცნების საარჩევნო სიის პირველი ოცეულის შესახებ. აგრძელებთ გამოშვებას. ახლის ძველი მეთოდები, გვარამე ამელიას გუნდის წევრები ქართული ოცნების საარჩევნო პლაკატებს ხევენ და ამას ემოციებით ხსნიან. საარჩევნო დარღვევას ხელს არ უშლის ამავე პარტიის წარმომადგენელი იურისტი მაია კობალეიშვილიც, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაცია და თითქმის სრული უმრავლესობა. ერთადერთ კომენტარს მეგინ არსავიძის სიუჟეტში ნახავთ. ასე ებრძვის ურეიტინგობით გამოწვეულ კომპლექსებს გვარამია მელიას პარტია. ახლის წევრებმა ქართული ოცნების პლაკატები ჩამოხიეს. ნიკა გვარამია, რომელიც საკუთარი პარტიის წინასაარჩევნო შეხვედრებში არ მონაწილეობს და მოსახლეობასთან გამოჩენის შიში აქვს, ცდილობს ქართულ ოცნებას ხელი შეუშალოს კამპანიის წარმოებაში. ვიდეოში ჩანს ყოფილი მოსამართლე მაია კოპალეიშვილი, რომელიც არამხოლოდ გვარამია მელიას დესტრუქციული პოლიტიკის სახეა, არამედ სალომე ზურაბიშვილის წარმომადგენელიც იყო საკონსტიტუციო სასამართლოში.
ახლის ლიდერების პოზიცია პლაკატების ჩამოხევასთან დაკავშირებით დღეს გუნდის წევრმა ანა გოგოლაძემ გაგვაცნო, რომელმაც რადიკალური ქმედებების გამართლება ემოციური ფონით სცადა. ეს იყო ახალგაზრდების ძალიან ემოციური პროტესტი, მსგავს ქმედებას ბუნებრივი არ მივესალმებით, ემოციური ფონით გამოიხატა და მინიმალური რაოდენობის პლაკატებზე იყო აქ საუბარი. გარდამ ვიდეოში მაგალითად ჩანს მაია კოპალეიშვილი, რომელიც პლაკატს ხეოს, რომელიც იქვე დგას და არ ქონდა რეაქცია ამასთან დაკავშირებით, რომ ვინმე გაეჩერებინა. ყველა იყო ზრდასრული ადამიანი, სრულწლოვანი, რომლებიც იდგნენ მარტის აქციებზე. საარჩევნო კამპანიის წარმოებაში ხელის შეშლის ფაქტზე კომენტარი არასამთავრობო და სადამკვირვებლო ორგანიზაციებიდან ქრონიკასთან მხოლოდ სამართლიანმა არჩევნებმა გააკეთა იმ ორგანიზაციამ, რომელმაც 2020 წელს პარალელური ხმების დათვლის შედეგები გააყალბა. როცა საქმე რადიკალებს ეხება, ისფედის იურისტი ამბობს, რომ ვერ შეაფასებს იმ რამდენიმე წამიანი ვიდეოს შინაარსს, რომელიც თავადაც ნანახი აქვს. ხედავ საარჩევნო სააგიტაციო მასალის დაზიანებას. სხვა ან შინაარსობრივი ნაწილი ჯერ შესწავლილი არ არის. მოგეხსენებათ, გამონაკლის შემთხვევებიც არის, თუ სააგიტაციო მასალა განთავსებულია კანონით აკრძალულ ადგილას, ის ექვემდებარება მაგალითად დემონტაჟს. ჩვენ გააკეთოს პარტიის წარმომადგენლებმა. მერია არის პასუხისმგებელი. ანუ ეს ფაქტი გამონაკლისში არ შედის, შეგიძლია შეფასებას. ჩვენი მისიის ფარგლებში მათ შორის ეს ფაქტიც ბუნებრივია იქნება შესწავლილი და შეფასებული. რამდენი დრო გჭირდებათ ამის შესასწავლად, რამდენ ხანში გვეცადეთ? ამას მე ვერ გეტყვით. ნაციონალური მოძრაობის დანაყოფის ქმედებებზე საუბარი არ სურს. მშობლიური პარტიიდან წასულ და წინასაარჩევნო უკან დაბრუნებულ ხატია დეკანოიძეს ტრადიციულად ყველაფერში ხელისუფლებას ადანაშაულებს. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად არის 26 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილის დამარცხება. ქართული ოცნების ეს რაღაც პროპაგანდისტული ინფორმაციო რგოლები ნამდვილად არ მაინტერესებს. სახელმწიფო გუნდში აცხადებენ, რომ წინასაარჩევნო რადიკალურ ნაბიჯებს მიმართავენ ის ოპოზიციონერები, რომლებსაც ხალხისთვის სათქმელი არაფერი აქვთ. პარლამენტის თავმჯდომარე კი ქვეყნის გარეთ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის მოკავშირეებს უახლოეს წარსულს ახსენებს. ნახეთ უკვე საარჩევნო პლაკატების ჩამოხევა, რომელიც ჩართული იყო საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი მოსამართლე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ადამიანი, რომელიც სალომე ზურაბიშვილს წარმოადგენდა საკონსტიტუციო სასამართლოში. თქვენ გახსოვთ, რომ მაშინ ეს იყო ევროკავშირის მაღალჩინოსანთა ჩარევის შედეგი ქართულ მართლმსაჯულებაში და ზეწოლის შედეგი, რომ გვარამია შეიწყალა სალომე ზურაბიშვილმა და ეს მაშინ ჩვენ შეგვიფუთეს როგორც დეპოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯი. არის თუ პლაკატების ჩამოხევა არის დეპოლარიზაცია ევროკავშირის თვალში, მაშინ ჩვენ ვერ თანხმდებით რა არის დეპოლარიზაცია. ესეთ რადიკალებს, როდესაც ისინი ხელს აფარებენ და გულში იხუტებენ, საბოლოო ჯამში აზიანებენ ქართული ხალხის ინტერესს. ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას, პოლიტიკოსებს აქვს შესაძლებლობა გავიდნენ ხალხში, თუ არ სვენიათ და თუ აქვს ამის შესაძლებლობა, თუ ხალხი მიიღებს და მოუწყენ თავიანთ შეხედულებებზე. არაფერი არ აქვს სალაპარაკო და ერთადერთი რაზეც არიან გადასული, რომ სხვას ხელი შეუშალონ. ლიბერალიზმის შენიღბულები არიან, უთუ ლიბერალები არიან, მაგრამ ლიბერალიზმთან საერთოდ არანაირი კავშირი არ აქვს. ჩვეულებრივ ფაშისტები არიან და ფაშისტებს, რა თქმა უნდა, 26 ოქტომბერს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა კაცემს შესაბამის პატრონს დაიმართავ იმ საერთაშორისო დამკვირვებლებს, რომელიც დღეს ოპერირებენ საქართველოში, რომ კარგად აღბეჭდონ ეს ფაქტი იმ სხვა, იმ სიძულვილის, იმ ბულინგის, იმ პოლარიზაციასთან ერთად, რომელსაც კოლექტიური დესტრუქციული ნაცმოძრაობის გამხედავთ, დემონსტრაციულად მიდიან და არღვევენ კანონს. ოპონენტებისთვის წინასაარჩევნო კამპანიაში ხელის შეშლა, რომ არჩევნების საერთაშორისო სტანდარტებით ჩატარებას ეწინააღმდეგება, ამაზე დღეს ცესკოში ისაუბრეს. ჩვენც არაერთხელ მიმართეთ სადამკვირვებლო ორგანიზაციებს, რომ ყველა მსგავსი ტიპის ქმედების საქმის კურსში მე მიადევნონ თვალყური ამ ყველაფერს და მოახდინონ შესაბამისი რეაგირება. ბუნებრივია, ეს ყველაფერი პროცესს აზიანებს. ბუნებრივია, რომ ჩვენ პატივი ვნახოთ ერთმანეთს, სხვაგვარად ეს არჩევნები ვერ იქნება საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისი. არასამთავრობო და სადამკვირვებლო ორგანიზაციების უდიდესი ნაწილი მომხდარს არ გამოეხმაურა. ქრონიკის კითხვებს დუმილით უპასუხეს ან თავის არიდებას შეურაცხყოფით წადეს. ეს სწორედ იმ ორგანიზაციებმა გააკეთეს, რომლებიც ცდილობენ საზოგადოება დაარწმუნონ, რომ არჩევნებს ობიექტურად დააკვირდებიან. ხაზარაძე შეუსრულებელი და არარეალური დაპირებების საკუთარ რეკორდს აუმჯობესებს, ამჯერად წალენჯიხელებს უწევთ იმის ამოხსნა, რისთვის და როგორ გამოიყენონ ზაფხულის ნაცვლად შემოდგომით მიღებული აუზი. თუმცა პირველი ამოცანა მაინც კონსტრუქციის აწყობაა. ლეონ ფოჩუას რეპორტაჟი.
Epikuri musika როგორც ძირითადი მოტივატორი. ხაზარაძე სამშენებლო საწყისებთან კადრში საქმიანად წარმოჩენილი მთავარი მოქმედი. Მოკლედ პიარულად სოციალური ქსელისთვის გათვლილი ყველაფერი ისია, როგორც წესით უნდა იყოს, მაგრამ ამ ამბავს დამაჯერებლობისთვის აკლია მთავარი დანაპირების პირნათლად შესრულება. Არადა როცა მამუკა ხაზარაძე წალენჯი ხელ ბავშვებს საცურაო აუს ფირდებოდა, ალბათ ვერავინი ფიქრებდა, რომ სინამდვილეში მხედველობაში თურმე ეს გასაბერ ასაწყობი კონსტრუქცია ჰქონდა. ესეც დაპირებული პირველი საცურაო აუზი წალენჯიხაში, ჩვენს ცნობილ არტმეურნეობას აუზის სახით კიდევ ერთი სივრცე შეემატა ადგილობრივი ბავშვებისთვის. სულ მალე კიდევ უფრო დიდი სიახლით დაგებრუნდებით. მომდევნო დიდი სიახლეც თუ ისეთივე ნაწილებად ასაწყობი იქნება, როგორც მისი ეს ქველმოქმედება, დიდი ვერაფერი. ფაქტია, რომ ხავერდოვანი სეზონის გატარება ბავშვებს ამ მოკრძალებულ ტენტის კონსტრუქციაში მოუწევთ, თუმცა, როგორც ჩანს, ხაზარაძისეულმა ნოვატორულმა იდეამ აქაც არ გაამართლა. წალენჯიხაში მებონიას ქუჩაზე დადგმული ეს აუზი ჯერ მხოლოდ პოსტაპოკალიპტურ ანტურაჟს ხატავს და ახლა ცურვის მსურველებს ამაოდერის, მაგრამ, როგორც ჩანს, შემოდგომამ მაინც ავის იქნა. ხაზარაძეს დააგვიანდა გარეთ ტემპერატურა საბანაო სეზონს ნაკლებად პროგნოზირებს. ხაზარაძის გვარის მისი აუზის და საერთოდ არაფერი არ მინდა. წალენჯიხაში არ ვიცი. არაფერი არ კეთდება, არაფერი არ გაკეთებულა ფიზიკურადაც არ ხედავ გამგებელს ხარჩილავას. არ ვიცი სად არის საერთოდ. ეს კი რა მოკვე 4 ჯერ მოვედი კაბინეტში და საერთოდ არ მინახია. ბაზო, აუზი რა გინდა ჩვენ აგერ ჭანიცღადი გვაქვს. რა აუზი კაცო, რისი აუზი? ძალიან საინტერესო რამეები ხდება ჩვენთან წალენჯიხაში. წალენჯიხა მართლაც საინტერესო ცხოვრებით ცხოვრობს, დღეიდან არა მხოლოდ პოლიტიკურადაც. სანამ ადგილობრივები ღიაცის ქვეშ დადგმული აუზის სავკარგიანობის და საჭიროების შესახებ ალბათობის თეორიებს აგებენ, მართველი გუნდი ხაზარაძისეული ნოვატორობის იდეას აფასებს. დადგა გასაბერი აუზი და მე ალბათ დაუბარა თემას მეერს თავის მოკავშირესო, თუ კარგად მოიქცევი წყალსაც ჩაგისხავდო შეგვიძლია. ცდილობს რომ მოისყიდოს გასაბერი აუზით წალენჯიხელები, რაც რა თქმა უნდა არ გამოვა. საკითხავი ის არის, როდის ჩაასხავს წყალს, ოქტომბერში, ნოემბერში თუ დეკემბერში? სანამ პოლიტიკოსის საარჩევნო მიზნები მოცურავეთა მოლოდინშია, სახელისუფლებო გუნდს ხაზარაძის მიერ სამი წლის წინ გაცემულმა დაპირებამ ირონიის საბაბი მისცა. ვერა უსრულა, რასაც დახპირდა და არა მხოლოდ წალენჯიხის მაგალითზე. სექტემბრის თვეში საცურავ არ ვიცი, რა ვიცი. მისი გადასასვეთია, ვისაც რა უნდა ის დაუდგა. რაც ხაზარაძე ის ქველმოქმედება, თაღლითისგან კეთილსაქმეს არ გონია, ვინმე უნდა მოილოდოს. ჩვენ ეს რაც ნახეთ, აბსოლუტურად აბსურდი არის. თუმცა, რა ვიცი, ახან აკეთებს გააკეთოს ადამიანს, რომელსაც 17 მილიონი TBC ბანკიდან გააქრო თაღლითურად. ადამიანს, რომელიც საქართველოს მოქალაქეების ჯიბიდან მილიარდ ნახევარი დოლარის ამოცლას ცდილობდა საერთაშორისო არბიტრაჟს, ეხა რამდენიმე 2-3000 დოლარს თუ დახარჯავს ასაწყობ ბასენში, ესეც ფიქრობ გარკვეული კომპენსაცია ქართველი ხალხისთვის. ხაზარაძეს ლელოს დადებამდე საკუთარი რუბიკონი აქვს გადასალახი. მართალია ზაფხულის ცხელი დღეები ამ სეზონზე უკან მოვიდოვეთ, მაგრამ ვინიც ის იქნებ ლელოელი ლიდერის ჩანაფიქრს ორმაგი დატვირთვაც აქვს. არჩევნებამდე პერიოდში აუზი, პოსტსაარჩევნო პერიოდში ყინულის მოედნადაც გამოდგეს. რას გვეტყვის საქართველოს შესახებ ამერიკის კონგრესში ეკა გიგავრი, რა ნიშნით შეირჩა საერთაშორისო გამჭირვებელობა საქართველოს გაცხადებული პოლიტიკური მიზნების მქონე ლიდერი მომხსენებლად? გაურკვეველია, თავად გიგავრი ჩვენ არ გველაპარაკება ოპოზიციისთვის, ვინ რას იტყვის საქართველოს შესახებ? სულ ერთია, მართველი გუნდისთვის კი ეს არჩევანი ბევრ ამას აჩვენებს. ლევან მორჩიაშვილის სიუჟეტი. ორ დღეში ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის საგარეო საქმეთა კომიტეტში საქართველოზე იმსჯელებენ. ამერიკელი კანონმდებლების წინაშე კი მთავარი მომხსენებელი არც მეტი არც ნაკლები ეკა გიგაური იქნება. გიგაური, რომელიც ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობის ხელმძღვანელია, თავად კი გაუმჭვირვალობას ემხრობა. რამდენად ობიექტური იქნება რადიკალური ოპოზიციის მოკავშირე გიგაური ამერიკელ კონგრესმენებთან საქართველოზე საუბრისას, ეს ოპოზიციაში არ აინტერესებთ. მეტიც, ამბობენ, რომ მათთვის დიდი მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს, ვინ მოამზადებს მოხსენებას სამშობლოზე. ვინ იქნება მომხსენებელი, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ დასავლურ პარტნიორებს აქვს სრული ინფორმაცია, რა ხდება საქართველოში. თუ ამერიკის სენატორებს ან კონგრესმენებს სრული აქვთ წარმოვიდგინონ და დაინახონ მრავალფეროვანი სურათი, ბუნებრივია ბევრ სხვადასხვა ადამიანს უნდა კითხოთ და იქ შეიძლება ეკა გიგაურიც იყოს,
სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები და ასე შემდეგ. ოპოზიციისგან განსხვავებით მართველ გუნდში იმაზე საუბარი არ უჭირთ, თუ რა სიტყვის კონგრესში გიგაური. სახელისუფლებო პარტიაში აცხადებენ, რომ ეს ყველაფერი სამშობლოს ღალატის გაგრძელება იქნება. იმ ღალატის, რაც რამდენიმე კვირის წინ კონგრესში ქართველებისგან უკვე მოვისმინეთ. ეგა გიგაური, რომელიც საქართველოს სანქცირებას ითხოვდა და იმასაც ამბობდა, რომ ქვეყანა კანდიდატის სტატუსს არ იმსახურებდა, ქართული ოცნების წევრების შეფასებით ობიექტური ვერასდროს იქნება. მით უფრო იმ ფონზე, როცა ის რეალურად არასამთავრობო ორგანიზაცია სამოფარებული კოლექტიური ნაცმოძრაობის წევრია. სამარცხვინოა ის ფაქტი, რომ მაგალითად გიგაური ისაუბრებს საქართველოს მომავალზე და დემოკრატიაზე. Ну, თქვენ იცით, რომ გიგაური, როგორც ასეთი, არის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, მაგრამ რეალობაში არის ჩვეულებრივი პოლიტიკოსი. დღეს საქართველოში არანაირი ზღვარი არ არსებობს არასამთავრობო ორგანიზაციებსა და იმ რადიკალურ დაჯგუფებებს შორის, რომელიც პოლიტიკურ პარტიებად მოგვევლინებიან. ყველაფერს აკეთებდა, როგორც წინა ხელისუფლების დროს, ასევე ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დროს, რათა ჩვენი ქვეყანა გაეშავებინა, ჩვენი ქვეყნის რეპუტაცია დაეზიანებინა და ამ ყველაფერს ძალიან კარგად რომ ახერხებდა და ასრულებდა. სწორედ ამ ნიშნით არის ეს ადამიანი შერჩეული. არავითარი ლეგიტიმაცია მას არ გააჩნია. შეუძლებელია ვინმე ობიექტურობაზე ისაუბროს და ახსენოს ეგა გიგაური. შესაბამისად მის მიერ მიწოდებული ინფორმაცია იქნება მხოლოდ ტყუილი. რატომ შეირჩა ეგა გიგაური მომხსენებლად, ამაზე პასუხი პარლამენტის თავმჯდომარეს აქვს. შალვა პაპუაშვილი აცხადებს, რომ ოპოზიცია საერთაშორისო გამჭვირვალობის ჩათვლით პოლიტიკური წინასაარჩევნო კამპანია აქვთ და საზღვარგარეთ პატრონებისგან ლეგიტიმაცია სჭირდებათ. ეს კი მისივე შეფასებით კიდევ ერთი შავი ლაქაა არასამთავრობო სექტორის ისტორიაში. როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ წახალისებული და მოწონებული არის ქვეყნის წინააღმდეგ წასვლა, ეს თავისთავად უკვე ფიქრობ, რომ ზნეობრივად არასწორი საქციელია. რაც შეეხება საერთაშორისო გამჭვირვალობას და მისი ხელმძღვანელობის ქცევას, ეს ჩვეულებრივი პოლიტიკური წინასაარჩევნო კამპანია აქვთ, რომელსაც ისინი უფრო ეს ყოველსა საზღვარგარეთ ატარებენ, იმიტომ რომ ოპოზიციას საერთაშორისო გამჭვირვალობის ჩათვლით სურს, რომ თავი მოაწონოს არა ქართველ ხალხს, არამედ თავი მოაწონონ გარეთ უცხოელებს, მათი რჩეულები უნდა იყვნენ და მათი ლეგიტიმაცია ჭირდებათ. რა გზავნილები ექნება რადიკალური ოპოზიციის გეგმების ერთ-ერთ მთავარ შემსრულებელს ეგა გიგაურს კონგრესში? ეს საგარეო საქმეთა კომიტეტის ხდომამდე პირადად მისგან გვინდოდა მოგვესმინა, თუმცა რამდენიმე მცდელობის მიუხედავად საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელი ქრონიკასთან არ გამოჩენილა. დავით კეზერაშვილი, ბრალდებული ქართული ჯარის და ერთ-ერთი მთავარი მოქმედი პირი ევროკავშირის მოქალაქეების ძარცვაში, დამნაშავე ქართულ მართლმსაჯულებას ევროპაში ემალება და ეს მაშინ, როცა ევროპოლისა და ევროჯასტის გამოძიების ფონზე ევროკავშირში თავისუფლად გადაადგილდება. ჩნდება კითხვა, რატომ არ აკავებენ და ხელს ხომ არ უწყობენ რაღაცის სანაცვლოდ, მაგალითად იგივე ნაძარცვიფულით რადიკალური ოპოზიციის ანტისახელმწიფოებრივი ქმედებების დაფინანსებაში? მარიამ ქართველიშვილის რეპორტაჟი. რატომ არის ხელშეწყობილი ეს ადამიანი, რაიმე პირობით ხომ არ არის ის თავისუფალი ევროკავშირის ტერიტორიაზე, ეს პირობა ხომ არ არის ის, რომ მან დააფინანსოს რადიკალურ დღის წესრიგს საქართველოში? ამ კითხვებზე პასუხი უნდა გასცეს ევროკავშირმა და მისმა წარმომადგენლობამ. რა ფასი აქვს ევროპელების მძარცველის თავისუფლებას? პარლამენტის თავმჯდომარე პარტნიორი ევროკავშირისგან პასუხს ითხოვს, რა პირობით არის ხელშეუხებელი ქართული ჯარის ძარცვისთვის გასამართლებული დავით კეზერაშვილი. პაპუაშვილს საინტერესებს, ხომ არ მიდის კეზერაშვილის თავისუფლების გარანტია კორუფციულ გარიგებამდე? შუაგულ ევროკავშირში უზით ოლიგარქი, რომელიც ევროკავშირის პარტნიორ ქვეყანას ძირს უთხრის მის სტაბილურობას და ამას ესე არხეინად შეყურებენ, აქ რა თქმა უნდა ჩვენი კითხვები უკვე გვაქვს ამასთან დაკავშირებით. ევროკავშირმა ნაცვლად მორალისტობისა, რომელსაც ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ვხედავთ ევროკავშირის ზოგიერთ წარმომადგენლის მხრიდან, პასუხი უნდა გასცეს ამას, რასთან გვაქვს საქმე, ხომ არ არის ეს მაღალი დონის კორუფციის მაჩვენებელი ზოგიერთი თანამდებობის პირის მხრიდან, რომლებიც კრიმინალებს ადეიშვილს, სააკაშვილს და კეზერაშვილს მფარველობენ. კეზერაშვილის წინააღმდეგ სკანდალური მტკიცებულებების გავრცელების ფონზე მისი და საქართველოში ძებნილი გასამართლებული ყოფილი მაღალჩინოსნების თავისუფალ გადაადგილებას მწვავე რეაქცია მოჰყვა მოძრაობა ერთიან ნეიტრალურ საქართველოში. ორგანიზაციის ლიდერები ევროკავშირს კანონის უზენაესობას და დემოკრატიულ სტანდარტებს ახსენებენ.
დღეს ევროკავშირი ეროვნებით ქართველი, მაგრამ სინამდვილეში უსამშობლო კრიმინალების თავშესაფარია. კეზერაშვილი, ადეიშვილი, სააგაშვილი, ეს ადამიანები განასახიერებენ ყველაფერს ერთად აღებულს, რაც კრიტიკულ წინააღმდეგობაშია ევროპულ ღირებულებებთან. ეს კი იმის ნათელი დასტურია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მმართველი ძალების პოლიტიკური ინტერესი, რომელიც საქართველოში მორჩილი ხელისუფლების მოყვანას გულისხმობს, ყველაფერზე უპირატესია. ევროკავშირის დღევანდელი ბიუროკრატია სწორედ აღნიშნული მიზნის მიღწევას ემსახურება და ამით არის განპირობებული ის სამართლო დამოკიდებულება, რასაც საქართველოს მიმართ აქვს ადგილი. ამიტომ ხდება ისეთი აბსურდული რეზოლუციების მიღება, სადაც კეზერაშვილი უდანაშაულო მედია მფლობელია, რომელიც საქართველოს ევროკავშირთან დაახლოებს. ოპოზიციის ნაწილი კეზერაშვილზე საუბარს ისევ გაურბის ნაციონალურ მოძრაობაში, რომლის პატრონობა კეზერაშვილმა საჯაროდ აღიარა, ნაძარცვიფულით არსებობას უარყოფენ. ხატია დეკანოიძე, რომელმაც თავის დროზე ნაციონალური მოძრაობა, მათ შორის სწორედ კეზერაშვილის მენეჯმენტის და მისი გავლენის გამო ხმაურით დატოვა, ახლა ამავე პარტიაში მიბრუნებული კეზერაშვილის გამართლებას ცდილობს. ნებისმიერი მათი პროპაგანდისტული განცხადებები ქართული ოცნების, რომელიც მიზანმიმართულია მხოლოდ და მხოლოდ 26 ოქტომბრის საარჩევნო პერიოდში და წინა საარჩევნო პერიოდში ადამიანებზე ზემოქმედებისკენ, ვერ იქნება გაზიარებული ქართული ხალხის მიერ. არანაირი კრიმინალური ფული კავშირში არ არის ნაციონალურ მოძრაობასთან. სახელისუფლებო გუნდისთვის დემოკრატიაზე საუბარი მათგან, ვინც კეზერაშვილისგან ევროპელი პენსიონერების მოპარული დანაზოგებით ფინანსდება, ამორალურია. რაც ბიუროკრატია სულ უფრო მეტად იკვეთება კრიმინალი კეზერაშვილის მასშტაბები, თუ როგორი არის სწორედ მათ შორის ევროკავშირის მოქალაქეების პენსიონერების განწარებაში. ამის ფონზე კიდე უფრო უცნაურია, რატო აქვს მას ევროკავშირის ქვეყნებში ტურისტის სტატუსი, რომ არ არის კავშირში. ეს ყველაფერი იმასთან, რომ ბატონი კრიმინალი კეზერაშვილი საქართველოში არის რადიკალიზაციის სპონსორი. როდესაც ჯერ შენ ქვეყანაში ნაძარცვიფულით, რასაც ჯარის გაძარცვა ქვია, შემდეგ წასულ, შემდეგ ევროპელი პენსიონერების ნაძარცვიფულით შენ ფინანსდებია კოლექტივ ნაცმოძრაობაზე მაგ ნაწილზე და ფლანგზე და ამით შენ პოლიტიკაში, ესე ვთქვათ, ჭალებში რო ვთქვათ მოძრაობ, შორს ვერ წახვალ ნამდვილად. ამაზე დიდი სიბინძური არ ვიცი, ხა რა შეიძლება იყოს, რომ ნაძარცვიფულით ფინანსდება კონკრეტული პოლიტიკური პარტიები, შეიძლება ტელევიზიებიც და საარჩევნო კამპანიები. ძალიან მძიმეა ეს ყველაფერი. დავით კეზერაშვილს ქართული ჯარისთვის 5,600,000 ევრო, ხოლო მართვსაჯულებისთვის 10 წლიანი პატიმრობა აქვს ვალად. ტრადიციები, მორალი და ეთიკა. შალვა პაპუაშვილი ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა კომისარს პასუხობს. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ქართული სახელმწიფო არავის უფლების შელახვას არ დაუშვებს. ლგბტ პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონი კი არასრულწლოვანთა და ოჯახურ ღირებულებების დაცვას ემსახურება. ამაზე მართველი გუნდის წარმომადგენლებს ევროპელ კოლეგებთან საუბარიცაც ექნებათ. კეთევან გრიგორაშვილი გიამბობთ. ქართველი საზოგადოებისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობის საკითხს ამჯერად ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა კომისარი ეწინააღმდეგება. მიუხედავად არაერთი განმარტებისა, თუ რატომ საჭირო ლგბტ პროპაგანდასთან ბრძოლა კანონით დარეგულირდეს, კომისარი შალვა პაპუაშვილს წერილით მიმართავს და კანონპროექტის მიღების შეჩერებას სთხოვს. არ მიიღოთ ლგბტ პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონი. ბავშვებისთვის ერთნაირ სქესიანთა ურთიერთობების შესახებ ინფორმაციაზე წვდომის შეზღუდვა, რომელიც მხოლოდ სექსუალური ორიენტაციით არის ნაკარნახევი, იმ დროს როცა არ არსებობს არავითარი სხვა საფუძველი, ივარაუდო, რომ ამგვარი ინფორმაცია არასათანადოა და აზიანებს ბავშვის განვითარებას, არ შეესაბამება კონვენციის მეათე მუხლს. მაიკლ ოფ ლაერტის წერილის ადრესატი კიდევ ერთხელ და მკაფიოდ აღნიშნავს, რომ ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვნის დაცვის შესახებ კანონპროექტი არც ერთი მოქალაქის უფლებების შელახვას არ ითვალისწინებს და მიზანი მხოლოდ გარკვეული ზღვარის გავლება უფლებებსა და პროპაგანდას შორის. წერილში მოყვანილია, რომ არასრულწლოვნებისთვის ერთნაირ სქესიანთა ურთიერთობის თან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მიწოდება და ამის სასწავლო პროგრამაში ყოფნა არის ნორმალური, ნუ რა ვიცი, და ეს არის გამოხატვის თავისუფლების ნაწილი, ნუ ჩვენთვის არ არის ეს ნორმალური. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, გვექნება ამაზე ჩვენ ევროპელ კოლეგებთან საუბარი, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ტრადიციები, ჩვენი მორალი, ჩვენი შეხედულებები რაც არის და გვინდა, რომ
ჩვენ ქართული ტრადიციებით, ჩვენი ეთიკით, ჩვენი მორალით გავაგრძელოთ ამ ქვეყნის შენება. გასაკვირი არავისთვისაა, რომ ქვეყნის გარეთ გაკეთებული განცხადებები ქართველი ოპოზიციონერების პოზიციებს ემთხვევა. გამონაკლისი არც ლგბტ პროპაგანდასთან ბრძოლის საკითხია. ლგბტ პროპაგანდის მხარეს მდგომთა უმრავლესობამ დღეს კომენტარზე საერთოდ უარი თქვა. ჩვენ კონკრეტულად არ დავუჭერთ ხარ, ეს დისკრიმინაციულია მშობლის უფლებების ნაწილში, დისკრიმინაციული ქალბატონის თავისუფლების ნაწილში და რა თავი აკვასრულებს არანაირ რეალურ პრობლემას. მმართველი გუნდის წევრებს დღეს კიდევ ერთხელ მოუხდათ განემარტათ, რომ დემოკრატიულ ქვეყანაში კანონების მიღება არ მიღებას ქართული საზოგადოება თავისივე ინტერესებიდან გამომდინარე წყვეტს. ხალხი აძლევს უფლებამოსილებას, უფლებამოსილების დელეგირებას კონკრეტულ ამორჩეულ წარმომადგენლებს და მათ აქვს სრული კონსტიტუციური უფლება მიიღონ ის კანონები, რომელიც არის სერის ინტერესებში. აქ არის საუბარი უბინძურეს პროპაგანდაზე, რომელიც არამხოლოდ ჩვენ ქვეყანაში არის გამოწვევა, არამედ მთელ სოფლიოში გამოწვევა და ჩვენი ვალია ნებისმიერი ღირსეული ქვეყნის და ღირსეული ხელისუფლების ვალია, რომ თავის მომავალი თაობა ამ უბინძურეს პროპაგანდისგან დაიცვას. ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვნის დაცვის შესახებ კანონპროექტი პარლამენტის მიერ უკვე ორი მოსმენით მხარდაჭერილია. 2030 წლისათვის ელექტროენერგიის გამომუშავებამ მოხმარებას უნდა გადააჭარბოს. ეს გეგმა პრემიერ-მინისტრმა ენერგეტიკოსის დღეს გამოაცხადა. ირაკლი კობახიძემ დარგის სპეციალისტებს პროფესიული დღე მიულოცა და აღნიშნა, რომ მათი შრომა განსაკუთრებულ როლს ასრულებს ქართული ეკონომიკის სრულფასოვანი ფუნქციონირებისათვის. თქვენ შრომას და გამოცდილებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა საქართველოს უკეთესი მომავლის შექმნისთვის, რისგანაც ყველა ერთად ვისწრაფით. 2012-24 წლებში აშენდა 66 ელექტროსადგური ჯამური დადგმული სიმძლავრით 1255 მეგავატი. ჩვენ მოგვს ამბიციური მიზანი 2030 წლისთვის ელექტროენერგიის თვალსაზრისით საქართველო გახდეს სრულად თვითკმარი ქვეყანა, რისთვისაც ელექტროენერგიის გამომუშავებამ უნდა გადააჭარბოს მოხმარებას. ცალკე უნდა აღინიშნოს ენერგეტიკული სექტორის წვლილი საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესში. 2016 წელს საქართველო მოგახსენებად გახდა ენერგეტიკული გაერთიანების წევრი და მას შემდეგ განხორციელდა მრავალი რეფორმა, რის შედეგადაც საქართველოს კანონმდებლობა დაუახლოვდა ამ დარგში ევროკავშირის კანონმდებლობას. მხოლოდ მშვიდობით და მხოლოდ ღირსებით ევროპისკენ ქართულოცნებას მხარდამჭერმა ღონისძიებებმა რუსთავსა და ხარაგაულში მუსიკოსებსა და ადგილობრივ მოსახლეობას უმასპინძლა კიდევ ერთხელ ითქვა, რომ მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს. მაკა აბულაძე გიამბობთ. ეს საქართველოა და ამჯერად ქართულოცნებას მხარდაჭერა რუსთავიდან გამოუცხადეს. აქ ყველა იმ ღირებულებების ირგვლივ გაერთიანდა, რომლითაც მმართველ პარტიას ჩვენი ქვეყნის ევროპულ ოჯახში ინტეგრაცია სურს. სათქმელი ყველას ერთი ჰქონდა, მხოლოდ მშვიდობით და მხოლოდ ღირსებით ევროპისკენ. ჩვენ სამშობლოს გაუმარ! გაუმარ! ჩემი გზავნილი არის, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ მშვიდობა. ჩვენ ქვეყანას აუცილებლად აქვს მომავალი და ჩვენ აუცილებლად შევართ ევროპაში. წინსვლას და ნათელ მომავალს გისურვებთ, დედაცალ. წინსვლა და ნათელი მომავალი რუსთავში შეკრებილებს და არა მხოლოდ სჯერათ, რომ ეს მხოლოდ ქართული ოცნების სწორი პოლიტიკით არის შესაძლებელი. წინ ევროპისაკენ მშვიდობით და ღირსებით. ყოველთვის მშვიდობით. ღირსებით და კეთილდღეობით ევროპისკენ. ქართულოცნებას მხარდაჭერა გამოუცხადეს ხარაგაულშიც. მომღერლებს საერთო გზავნილი ჰქონდათ არა მხოლოდ იქ შეკრებილებისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის. მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს და არც ჩვენი ქვეყნის გზას ევროპისკენ. თუმცა კიდევ ერთხელ ითქვა, რომ ამ გზაზე საქართველო ქართული ღირებულებებით ივლის. მშვიდობისთვის, სიყვარულისთვის და კეთილდღეობისთვის დღეს ისეთი დრო უნდა გავატაროთ, რომ ჩვენი ხმა თელმა საქართველო გამგაიგოს. ქართულოცნებას შიდობეს და ხარაგაულს გაუმარ! ხარაგაულს გაუმარჯოს! შიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით რო შევალთ ევროპაში პრიზიდენტად. ქართულოცნებას გაუმარ! ჩაოშ! მმართველი პარტიის მხარდამჭერ ღონისძიებებს თითოეული მოქალაქე ერთი მთავარი იდეით უერთდება. ყველა სურვილია ქვეყანაში მშვიდობა, სტაბილურობა და განვითარება. ახალგაზრდას მოუწოდო, რომ მან მისცეს ღირსებას,
მომავალს და რა ვიცი განვითარებას და ღირსებით ევროპაში შეძლას და მე მეამაყება რომ აქ გავაკეთებარი იმისთვის რომ არ ქართულოსების ხარდაჭერი და ხარს უჭერ სტაბილურ განვითარებას და მომავალს. ღონისძიებები მთელი ქვეყნის მასშტაბით გრძელდება. რუსთავისა და ხარაგაულის შემდეგ მომართულ პარტიას მხარდაჭერას არაერთ რეგიონში გამოუცხადებენ. აღვიცხოთ ახლა ეს გაიცნობით იმედი ნიუზ ჯიზე, ჩვენ გეხმაურებით. ნახვამდის.